ყველაზე მეტად დიზაინ მაშინობა ახლა ეს იყო ეს ეს პაზეში რაც დაგვემა რაც დაგვემა ყველაზე ნაკლებად თუ თქვენდო რომ არასდროს ეგეთი ხაიათ ბაზრაც ვერ მოხდია შენ თვითონ დგებოდი კი ჩემი შეცდომა თქო უნდა იყო ეს ხელი რო არ მოკიდი აბარა და ეს ობრაშევე და გაგა ვაფშე ვერც მივხვდი რომ ის ქენდა ჩემი შეცდომაც იყო იმიტომ რომ გვიან მოვიფიქრე საიდან დამეწყო ანუ საიდან გამეგრძელებინა ეს რა მე მგონი თვალი კვეცა არა ჩა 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 სახალისო ნომერი გვაქვს სახალისო მაყურებლისთვის ცოტა ბისა აქ თან სიურპრიზით ამ ნომერს კი წინა დღიდან გამომდინარე გაგიხედეთ მაშინ ვაფშე არ მომკიდო რა. მე ხარ აქ საწავე. ხო, და დამი. ი რას? ჰა, მე. ეს რა, ჩვენი შაგანში. თუ მოგწონთ ჩვენი წყვილი, დაგვიმესიჯეთ, რომ დიდხანს გაგახალისოთ. თუ არ მოგწონთ, მაინც რას დაეწერ. 95 17.